ძალიან დიდი ქარიშხალი, ძალიან დიდი გრიგალი და უკვე ვეღარ ვიგებდით საით იყო წვიმა, საიდან რა მივსულიყავით. უფრო აქედან იყო, აი აქეთ უკანა მხრიდან იყო ძალიან. და ესე იგი აი სული ისეთნაირად ატრიალებდა, რომ ვეღარ გეგგო საით რა უნდა გაგუკეთებინა. საშინელი გრიგალი ამოვარდა უცბად, ეს სეტყვა, წვიმა, რა ვიცი, არაფერი აღარ ჩანდა, ვეღარ მოდიოდით და ღმერთს ვეხოწებოდი, რომ ოღონდ სახლამდე ნორმალურად ცოცხლები მივიდეთ, თქო. ეხლა შოქში ვარ, ვერ აგიხწევთ, ისეთი ის მოხდა რა, უბედურება. და ცოცხლები რო რა ვიცი, როგორ გადავრჩით, არ ვიცი. Мере им винитат, რომ ეს სულ ფრიალი, იქიდან აი აქეთკენ სულ ქვემოთ ყრია ეს მთელი ისინი შეშტები. და გადახურული. ეს კაი გადახურული რო იყო, იმიტომ გენაც, მაგრამ კიდევ რა, რა ვიცი, რას მართალია მართალი. და ტურხანდელი წვიმის და რაღაც სტიკის შედეგად დაიმორა და რა ჩვენ დავალება გვაქვს, აღადგინოს სასწრაფო ეს გავშალოთ ეს დემონტაჟი გავუკეთოთ აუ ყველაფერს და მე რა ვიცი, მე გადაიხურება ახლა.